წარმოგიდგენთ. English Book Club with Anastassia. გამარჯობა ბავშვებო, დღეს ჩვენ წავიკითხავთ ორ პატარა წიგნს. Counting Chicks და Hello Whale. ჯერ ჩვენ წავიკითხავთ Hello Whales. Hello Whale. გამარჯობა ვეშაპო. ახლა თქვენ გაიმეორეთ. Hello Whale. ახლა თქვენ გაიმეორეთ. Hello Whale. Hello Whale tail. გამარჯობა ვეშაპის კუდო. Words სიტყვები. ახლა გავიმეოროთ სიტყვები. Hello გამარჯობა. Whale ვეშაპი. Tail კუდი. ახლა წავიკითხოთ Counting Chicks. წიწილების დათვლა. I see one chick. მე ვხედავ ერთ წიწილას. ახლა თქვენ გაიმეორეთ. I see two chicks. მე ვხედავ ორ წიწილას. ახლა თქვენ გაიმეორეთ. I see three chicks. მე ვხედავ სამ წიწილას. I see four chicks. მე ვხედავ ოთხ წიწილას. I see five chicks. მე ვხედავ ხუთ წიწილას. I see six chicks. მე ვხედავ ექვს წიწილას. Words სიტყვები. ახლა გავიმეოროთ სიტყვები. I see მე ვხედავ. One ერთი. Two ორი. Three სამი. Four ოთხი. Five ხუთი. Six ექვსი. თუ მოგეწონა ჩვენი გაკვეთილი ძალაიქეთ. არ დაგავიწყდეს, გამოიწერეთ პატარა ჟირაფის არხი.